რატომ მაინც და მაინც ახლა? ხო, აი რაღაცა ლოგიკას რომ მივყვეთ, პოლიტიკურად ისეს დაძაბული სიტუაცია, ახალი წელი მოდის, ძალიან დეპრესიული ფონია, კოვიდის გამო ისედაც ყველას ნერვები გვაქვს დაწყვეტილი და თან სოციალურად გაჭირებულ მოსახლეობას კიდე უფრო მძიმედ დააწვა ეს ყველაფერი. ამდენი პოლიციით, ასეთი დემონსტრაციით ძალით, რა იყო ეს, რისი ნიშანი იყო, რისი გზავნელი იყო? არ შეიძლება ყოველთვის არასოდეს არ უნდა გაუკეთოთ, ანუ ადამიანურ შეცდომის ესე შეიძლება იყოს ფაქტორი, უბრალოდ სისულელე გააკეთეს. მეორე, რაზეც ვარაუდი შეგვიძლია, პარლამენტში ყავს 30-ზე მეტი მილიონერი, რომლებიც დიდი ნაწილი ახლა ერთპარტიული პარლამენტის პირობებში მითუმეტეს, ეს ადამიანები მოწოდებით პოლიტიკოსები არ არიან, ესენი ყველა ვიცით, რომ არიან იქ საკუთარი ბიზნესების დასაცავად, ხო, შესულები. და ჩვენ ხედავთ, მე კანონზე სადაც ვლაპარაკობთ, ახლა შეუძლებელია აი ამ რაჭკუაზე უნდა იყო, რომ აი ამ ადამიანებს ახლა სახლები დაუნგრიო, მართლა ბლოკ რაღაცა მეშოკ ნაყიდი ცემენტი, იმიტომ რომ კანონი და ეს კანონი არ გახსოვდეს, როცა მაგალითად ჩენებელთა ასოციაცია 2012-დან 2020 წლამდე მილიარდ 100 მილიონ ლარს და ესე რაღაცა ერთმანეთზე მორგებული, ანუ კანონდარღვევით არ შეიძლება ისინი ერთად მონაწილეობდნენ გამგეობის წევრები ტენდერებში და ერთმანეთს უთმობენ, ერთმანეთზე მორგებული. ქონდეს кейსები, სადაც ანუ ტიპიურ кейსებზე ვამბობ, სადაც რაღაცა ტენდერში რაღაცა ვერ მოიგო, პირო მორგებული პიროვებითაც კი ვერ მოიგეს და მერე პირდაპირ შესყიდვა გაუფორმეს. ანუ ყოველგვარია, არათუ კანონის პატივისცემა, კანონის თავზე დახევა, მათ შორის აუდიტის სამსახური როცა წერს, რომ ეს ისეთ საეჭოა, რომ აქ ვიღაცების სამართლებრივი პასუხისგებლობა უნდა დადგეს. ესეც ხო რომელიღაცა NGO არ არის, სახელმწიფო სამსახური აუდიტის ნული სამართლებრივი რეაგირება რომ მოსდევს ამას, ხო? და აი ამათთან კანონი. ეს ხო ამას ხო არავინ არ ჭამს. და მეორე მნიშვნელოვანი რაც არის რა, ამ ყველაფერში იდეოლოგიზირებული პოზიციიდან თქვენ სწორედ ახსენეთ, სწორედ თქვით, რომ აი მთელ საზოგადოებრივ ქსოვილში აი სოლიდარობის გზნობა გააღვევა. ეს არ არის იდეოლოგიური საკითხი ის, რომ ანუ ადამიანი ანუ რა ეკონომიკური ბენეფიტი მოაქვს იმას, რომ ადამიანს თავზე ჭერი აქვს, ხო? ეს უამრავ ხარჯებს უზოგავს ცენტრალურ ბიუჯეტს, მე ეს ადამიანს აძლევს საშუალებას იმის, რომ დაზოგოს თავის ჯანმრთელობაზე, დაზოგოს ჯანმრთელობისთვის, განათლებისთვის, ბავშვების განათლებისთვის, მათ შორის, ანუ გააჩინოს პერსპექტივა იმ ადამიანებში, იმედი ნუგეში და პერსპექტივა საბოლოო ჯამში, რომლებიც ის სხვა შემთხვევაში სახელმწიფო შესანახი ეყოლებოდა. აი გადაცემის დასაწყისში, რომ ახალი ვთქვათ სამეცნიერო მიღწევები ამ მიმართულებით და სხვა სხვა ქვეყნის პრაქტიკა, ვახსენე, იქ ზუსტად ამ გარდაუ ალი აუცილებლობიდან გამოდიან. ეს ვიღაცის მიმართ გაღებული მოწყალება კი არ არის. ეს არის იმისთვის, რომ სახელმწიფომ უკეთ იმუშაოს. ეს არის იმის, თუნდაც ამ ხალხს აქ ინფრასტრუქტურა რო ქონდეთ, იქ მოწყობილი მისასვლელი, იქ ხო ავტომატურად ახალი სამუშაო ადგილები გაჩდება. ის ხო იმ ადამიანებს რაღაც ხარჯებს გამოუთავისუფლებდა რაღაც სამეწარმეო საქმიანობაში ჩასაბმელად, ანუ ეს ხო უამრავი დამატებითი ეკონომიკური ეფექტი აქვს. ეს არ უნდა განვიხილოთ როგორც რაღაც ქველმოქმედება და მოწყალება. ეს ხალხი ესე მოწყალების ხელი არ აქვს გამოშ არაფერს ზედმეც არ ეთხოვენ, ეთხოვენ რაც ეკუთვნის და სახელმწიფო შეუძლია ამის მარტივად გადაწყვეტა, თუ იქ რამე ქვენა ინტერესი არ არის ჩადებული და რომელიღაც პარლამენტში მოკალათებულ ბიუროკრატს ეს ყოფილი ნაგავსაყრელი რაღაცა ახალი დეველოპმენტისთვის არ უნდა მარტივია.